მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Დღეს შემოგთავაზებთ ტაროს გაშლას ასეთი სახელწოდებით: ჯვარი. დაისმევა სამი შეკითხვა. განვიხილავთ სიტუაციას, თქვენ სიტუაციას, მიზეზებს და გამოსავალს. მიზეზი, რაც გაფიქრებთ. რაც გაფიქრებთ ახლა თქვენ. როგორ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან და ასე შემდეგ. გაშლა ჯვარი. Sigitaro gaishloba skemis mikhedvit, sami shegitva ikneba dasmuli. Daviqot. Darshit videos bolomde miquret misminet, sheliba tken iqot is adamiani, vizedas rezonirdeba es informatsia. Pirveli situatsia, rogor khedavs tken situatsias. Meore mizezi. Mizezi, ra aris mizezi, rats, ase vtkat dzime jvr Zime ჯვარს წარმოადგენს თქვენთვის. Გამოსავალი მესამე, აი ეს. Ეს არის ესე და ეს იდე ესე. Აი ესე წარმო. Ესე წარმოადგენილი ეს სქემა. Ეს. Გაჩვენოთ. Აი ნახეთ. Ესე ჯვრის ფორმა აქვს. ხედავთ ხო? Ესე ეს არის ტაროს გაშლა სახელწოდებით ჯვარი. Პირველი სიტუაცია, განვიხილოთ ახლა რა ხდება. Რა სიტუაციაა თქვენთან? Სიტუაცია, რომელზედაც საუბრობთ ჩვენ, არის უკვე მომხდარი. Წარსულში. Აქ ჩანს თქვენგან გასული კაცი. Აქ ჩანს რომ საუბრობთ უკვე აი ამ ურთიერთობაზე. Მამაკაცი რომელმაც მიატოვა ეს გრძნობა, მიგატოვათ თქვენ. Ასე ვთქვათ, დაგტოვათ თქვენ, შეგაქციათ ზურგი. ექვსიანი თასები ამოვიდა. გავიდა აი ამ სასიყვარულო სივრციდან, მიატოვა ეს სასიყვარულო სივრცე. Და ნახოთ აბა აქვე დავუსვავ ახლა შეკითხვას. Როგორ ხედავთ თქვენ წარსულში, თქვენ და მას? Როგორ ხედავთ თქვენ? ჩავეკითხოთ. Როგორ ხედავთ თქვენ და მას წარსულში? წარსულში იყო მშვენიერი კარგი გრძნობები. წარსულში ხედავს ტარო ამ პიროვნებას, როგორც აი ეს შეყვარებული მამაკაცი თქვენზე. Და ნაბიჯებსაც რომ დგავდა. ნაბიჯებიც გადმოდგა და ეს იყო ურთიერთობა, ну, შენიერი კარგი იდეალური ურთიერთობა, ერთის მხრივ. Ნახოთ აბა, როგორ გრძნობდით თავს? Როგორ გრძნობდით თავს? А, ხომ არ გეჩვენებათ, უფრო სწორად. А, მე მინდა რომ თქვენ გაგახსენოთ აი ეს ურთიერთობა. Ნახეთ. Bedniere თქვენ მასთან არც არასოდეს არ ყოფილხართ. Ну, რაღაცნაირად კითხვის ნიშნები ქონდათ ამ პიროვნებაზე. Როგორი მომენტია, იცით, შეყვარებული პიროვნება ჩანს და თქვენ რაღაც ცევდაში. Ყოველთვის გეშინოდათ, რომ არ დაგეკარგათ. Გეშინოდათ არ გასულიყო თქვენი ცხოვრებიდან. Სულოდის იყავით რაღაცა დაძაბული და ამ ფიქრებში. Და თქვენ ხომ იცით, რომ რაზედაც ვფიქრობთ, იმას ვიზიდავთ? Машин როგორ უნდა გაგიკვირდეთ რომ თქვენ ამ ფიქრებში რო იყავით, მიიღეთ ის რაც მიიღეთ. ეს პიროვნება არის გასული დღეს თქვენი ცხოვრებიდან. იმიტომ რომ ხო ისედაც გეშინოდათ, აჰა, გავიდა კიდევაც რეალურად მართლაც. Ანუ ნახეთ რა ხდება. ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ დაუნებურად ვიზუალიზაციის ტექნიკას ასე ვთქვათ, აკეთებდით, ანხორციელებდით, რომ გეშინოდათ ეს პიროვნება არ გასულიყო თქვენი ცხოვრებიდან და მართლაც გავიდა. Ანუ რეალისტა თქვენი ეს ფიქრები. Ნახოთ ახლა მისი მონატრება თქვენს მიმართ. Მისი მონატრება, ну ეს არის ძალიან ისეთი გავრცელებული შეკითხვები, მისი მონატრება თქვენს მიმართ. Არის მონატრება ნამდვილად. Მონატრება არის, მაგრამ რაღაც ისეთი სიტუაცია შეუქმნით ამ პიროვნებას, რომ უკვე დისკომფორტი
შეიქმნა მისთვის თქვენთან თქვენს გვერდით ყოფნა ყოფნის დისკომფორტი აღარ მოსწონდა უკვე თქვენს გვერდით ყოფნა აი ნახეთ მას უნდა დაბრუნება თქვენთან ფიქრები ჩანს სტაგნაციური მისი მდგომარეობა ემოციური მდგომარეობა შეიძლება მოსვლაც უნდა ბოდიშის მოხდაც უნდა აი აქ ჩანს ეს პიროვნება რომელსაც ოდესღაც თქვენთან ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა დიდი ლტოლვა და დიდი სიყვარული ეს იყო როგორი ურთიერთობა იცით თქვენს გიყვარდათ მასაც უნდოდით მაგრამ თქვენ უფრო მეტი მოინდომეთ თქვენ უფრო მოინდომეთ მისი დასაკუთრება რომ თქვენს გარდა მას არავისკენ არ უნდა გაეხადა გაეხედა თქვენი ხავით უფრო მესაკუთრებულების და აი ამ მესაკუთრეობით თქვენ ის დაკარგეთ რაც უფრო ცდილობდით მის ჩაჭერას რაც უფრო ცდილობდით მის დასაკუთრებას მით უფრო გაგესხტათ ხელიდან მეორე მიზეზი რატომ წავიდა მიზეზი მას მობეზრდა თქვენი პრეტენზიები მას მობეზრდა თქვენი ეჭვიანობა და წავიდა უკეთესი როგორ გითხრათ უფრო ბედნიერი ურთიერთობის საძებნელად იპოვა კიდევაც ეს იპოვა ეს ურთიერთობა ეს ადამიანი მესამე გამოსავალი ანუ ჩვენ ვშლით ტაროს გაშლა სქემა ასეთი სახელწოდებით ჯვარი გამოსავალი აქ ჩანს ასეთი სვათაშორ სამყაროს უნდა თქვენი ურთიერთობის აღდგენა და აღდგება კიდევაც მისი ნაბიჯები გაინტერესებთ მისი ნაბიჯები ნახოთ აბა ჯერ რაღაცა დრო უნდა გავიდეს რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს რაღაცა დრო უნდა გავიდეს და იცით რა არის თვალი თვალს რომ მოშორდება გულის გადასხვაფერდებაო ხო ხო გაგიგიათ თქვენი აქტივობა ვნახოთ აბა რა შედეგს გამოიღებს სამყაროს კიდევ ვიმეორებს სამყაროს უნდა ამ ურთიერთობის აღდგენა სამყაროს სურს ამ ურთიერთობის აღდგენა აქ ჩანს პაჟის კვერთხები სურვილი ორივე სურვილი რომ თქვენ ერთად იყოთ და მოდით სულ ცალკე დავსვათ ახლა შეკითხვა სულ ცალკე დავსვათ შეკითხვა სამყაროსგან რამდენად თქვენია ეს პიროვნება რამდენად თქვენი ერთგულია ეს პიროვნება არა ერთგული არა ერთგული რომ ყოფილიყო ხომ არ გავიდოდა თქვენგან რამდენად ენატრებით აი ესე დავსვათ რამდენად ენატრებით ამ პიროვნებას რამდენად ენატრებით ვაი ძალიან ამას შეხედეთ ისე კი არ ვიცი თქვენთან რომ არის ისე არცეთ ქალთან არ არის ისე ენატრებით ნახოთ თქვენი ნაბიჯი აბა თქვენ კი არაპირებთ თქვენ გონ ნაბიჯის გადადგმას ხო მაგრამ იქნებ რაღაც მოხდეს თქვენი ნაბიჯის გადადგმა არა ის ელოდება თქვენგან ნაბიჯებს მაგრამ თქვენ ამ ნაბიჯს არ დგავთ ძალიან ხართ გულნატკენი მასზე ძალიან ხართ გულნატკენი იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან კარგად დაიწყო მისი ერთგულება იყო ყველაფერი იყო გრძნობები იყო და ამ დროს მოხდა ის რომ ну вераიტანეთ მისი ასე ვთქვათ აკეთიქით ყურება ის უყურებდა სხვა ქალებს თუმცა თქვენთან იყო აი ეს ვერაიტანეთ დაიწყეთ ეჭვიანობის სცენები რაც სასტიკად არ უყვართ კაცს მინდა გითხრათ ეჭვიანობის სცენები ანადგურებს ოჯახებს ანადგურებს ურთიერთობას ოჯახური სცენები ეჭვიანობის სცენები ამ პიროვნებას უნდა თქვენთან ყოფნა ნახეთ თუ ვთქვათ ვიღაცასთან გაივლის ეს არის მხოლოდ დროებითი გართობა რაღაცა წუთიერი გართობა ამ პიროვნებას უნდა თქვენს გვერდით დგომა თქვენს გვერდით ყოფნა იმიტომ რომ თქვენგან რაღაცა განსაკუთრებულ ენერგიას იღებს სამყაროს სურს რომ თქვენ ერთად იყოთ სვათაშორის სამყაროს სურს რომ თქვენ ერთად იყოთ სერიოზულადაც აქ არ არის გამორიცხული რომ თქვენ გახდეთ დედა მისი შვილის დედა ესეც შეიძლება
იმიტომ რომ აქ ჩანს ფეხწიმი ქალი, ვისაც დედობა უნდა, ვისაც შვილისყობა უნდა. ეს ინფორმაცია არის მათთვის. ნახოთ აბა პერსპექტივა, თქვენ ერთად ყოფნის პერსპექტივა ნახოთ. ამოვიდა მონეტების მეფე. Ამოდის სამყაროდან დიდი სიკეთე. აბატონ. Ai nahet. Am o vide sami arcani, ertmanice uketesi. Monete bismepe, samparus ugarhat tkvenzalian, tkvenzda isit, da, ai es. Survile bis astruleba. Ragața unda mohtes, ragața periodunda gavides, ragața drunda gavides. Titkos unda mogena trot ertmanitit, ai smona treba unda ikusnot. Amisgareșe. Ai როგორც მონატრება, როგორც ურთიერთობის გადახალისებისთვის, განახლებისთვის, რეანიმაციისთვის, რეაბილიტაციისთვის მონატრება აუცილებელია წვილებს შორის. Ai ესეთი სამი არკანის ინფორმაცია მოვიდა, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. Ეს პაუზა ურთიერთობაში არ დროებითი, თქვენ შერიგდებით. Nu s-a dat salvat ortveșii, ai iese. Anșilva ortveșii. Șilva ortveșiți. Ho, nu, las vizat. Tu când romul frogeci care bat, e si araris. Mă cred, ai iese informația movida, da scrineți ce inahet ai sami arcani, rom imușaos pentru an, dacă și repit. Vă mohatet că nimat lireba videos pe mod, da, like-et. Moizone, titlul tkveni like, umnișnulovanesia, tkventvis, chemtvis, tarosusa, taros arhis, armateba, ganvitarebistvis. Holo mat visac, mogesorobat personalura taros kartis gašla, shegizliat damirekot, damimesidžot, davtvat dro sati da tkventvis gavšalot taro, tkvensave shegitkvebse. Tkvenive chartulobit. Am informatsii tkveni knebit gaptkhilebuli, anu sheiararebuli. 599 577 343 ეს არის ჩემი საკონტაქტო ნომერი 599 577 343 დამირეკეთ დამიმესიჯეთ დავთქვათ რომ საათია თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა ბედნიერება კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქრონოდეთ მომავალ შეხვედრამდე